Greetings, bro! წავიდა, ბრავო, ტორფინა და მოგესალმებით მეგობრებო, შოდა ერთი ერთზე ფეხბურთი იწყება კვლავინდებურად, საოცარი ემოციებით, ცეცხლი ინთება ყველა შეჯიბრზე. ვისაც მოგწონთ ეს პროექტი, გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი. მოიწონეთ ვიდეო, დაეხმარეთ პროექტს განვითარებაში. დღეს მეგობრებო, 8 მონაწილე უნდა ყოფილიყო, ორი მონაწილე არ გამოცხადდა სამწუხაროდ, მაგრამ ეს ხელს არ შეგვიშლის და ბიჭები ყველას მადლობა მოსვლისთვის, დაფასებისთვის და აი ეგრევე გადავიდეთ გვერდზე ვინც მიდგას, ლუკას ვკითხოთ, ლუკა, რას ელოდები დღევანდელი შეჯიბრისგან და როგორ ხარ მომზადებული? ძალიან მშვენივრად და გამარჯვებას ველოდები. გამარჯვებას ელოდები? ისე ფეხბურთელი ხარ, თამაშ? სათამაშო? იუნკერებში ვთამაშობ. იუნკერებში თამაშობ. წარმატებები ძმაო, ეგრევე აქეთ პეტრე. პეტრეს ალბათ იცნობთ YouTube ლიგა ორი სეზონი ხო გაქვს ნათამაშები თუ? ერთი მაქვს, მაგრამ მესამე სეზონი. YouTube ლიგაზე ერთ სეზონი აქვს. კარგად წარმოაჩინა თავი პეტრემ, შოდა ერთი ერთზე ფეხბურთშიც არის ნამყოფი, ასევე და გითხარი აბა როგორ ფორმაში ხარ პეტრე დღეს და შოდა ერთი ერთზე ფეხბურთში ეხლა გამოცდილება გაქვს და დღევანდელი შეჯიბრისგან რას ელოდები აბა როგორ ფიქრობ? მაინც და მაინც როგორც ფორმაში ვარ თუ არა, მაგრამ ნუ მოწოდინებული ვარ, ხოდზე ვარ და რავი, ვნახოთ რა იქნება, ბიჭებს წარმატებას უსურვებ სულ ყველას. გენაცვალე და თამაშობ ისე რამე სადმე რამეს? არა, გუნდში არა ვართ, მაგრამ რაღაცებს ვაპირებთ რა. კი. ერთად ვართ სულ ყველა. ნუ მინი ფეხბურთს თამაშობ რა. კი, კი. როგორ ფორმაში ხარ ანდრია თუ თამაშობ სადმე გაგვეცანი რა უცებ. არა, სადმე არ ვთამაშობ, მაგრამ ფორმაში ვარ რა, ასე თუ ისე. ნაჭამი ნაცვლამ. <laughs> ბაზარი არა, ძმაო, წარმატებები. წარმატებები და ავთო არის და ლაშა ავთო, შენც გითხარი. ამჟამად არც არ ვთამაშობ, ადრე ვთამაშობდი ქარელი სიბერიაში და იმედი მაქვს ხალხს კარგ სანახაობას ვაჩვენებ და რავი, თქვენი არხი გაიქაჩი. <laughs> გენაცვალე და ლაშა, შენც გვითხარი ძმა. რავი, როგორ ფორმაში არ ველი რა. თამაში გუნდში არა ვარ. გართობასელი? ხო, პროსტა გასართობად მოვედი. ბაზარი არაა ძმაო, გენაცვალე. გამახარ. დაგვიბრუნდა ძმა, გენაცვალე და მოკლედ მეგობრებო, დავიწყოთ შოდა ერთი ერთზე ფეხბურთი. პირველი მეოთხედფინალი ანდრია და ავთო. ნახოთ აბა რას შემოგთავაზებენ ბიჭები. ანდრია შეტევა წავიდა. წავიდა აბა ეგრევე ვნახოთ. ოპ, ეგრევე ფეხი და ოუ, ეგრევე რა გოლი შემოგთავაზა ანდრიამ, ბრავო. 1-0, 1-0 და მოიხოდე ძმა, გენაცვალე ეგრევე. ეს შოდა ერთი ერთზე ფეხბურთია ძმა. წავიდა აბა ავთო შეტევა ეგრევე. მაგარი ბიჭები არიან და წავიდა ნახოთ, ბრავო ავთო! ბრავო ავთო! ვაიმე, ძელი ბიჭო, ძელი. რა კარგი იყო ბიჭო. ეგრევე რა შოუ დაგვიდგეს ბიჭებმა, ეგრევე ცეცხლი აგვინთეს. წავიდა. წავიდა, აბა ანდრია, კაი ბიჭო, დრო გვაქვს მეგობრებო, დრო გვაქვს. ბრავო, კაი გადასვლა. თამაშობ, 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 ბრავო, ბრავო. ავთომ რა იბრძოლა ყოჩაღ ავთო. კაი ბრძოლა იყო. 2-1. წავიდა. წავიდა აბა ავთოს ცოტა დააკტა წეღან გოლამდე, კაი გასვლა და ბრავო! ბრავო! ბრაზილია! აქ ჩვენ თბილისში ვართ, დიდუბეში ვიმყოფებით, მაგრამ ავთომ ბრაზილია შემოგთავაზა აქ. რიოში გავიჩითეთ. 2-2, 2-2, ვა მაგარი გოლი შეაგდო და 2-2 მეგობრებო, დავაი. წავიდა, დრო ჩაირთო. ბრავო! ბრავო, ბრავო, ყოჩაღ ანდრია, ყოჩაღ. ბრავო ძმა 3-2 ხუთ ქულამდეა, 3-2, ავთოს გოლი უნდა ეხლა ჩვეულებრივად ხუთ ქულამდეა ჯერ არის. წავიდა ავთო. წავიდა. წავიდა. ძალიან კაი ბიჭები არიან, ყოჩაღ, ბრავო! ბრავო! ბრავო, თამაშობ, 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 თამაშობ და აქ გამახარა ყოჩაღ რა. გადაარჩინა ანდრია აქ. 4-2, ავთო. თავდაცვა გინდა ეხლა და ჩვეულებრივად ერთვები ანდრიამ გოლი უნდა გაიტანოს. წავიდა. წავიდა, ოპა, რა კარგია ბიჭო, რა კარგი საცია აქვს, ბრავო და 4-3. ცოტნე გვესტუმრა მეგობრებო, ცოტნე გვესტუმრა და შოდა ერთი ერთზე ფეხბურთში ეხლა პირველად ხარ როგორც მაყურებელი და რას ფიქრობ ეხლა აბა როგორ მოგეწონა ეს სიტუაცია თუ არ მოგეწონა? არა, ძალიან მომეწონა, ძალიან აზარტულია რა. აქამდე YouTube-ში მქონდა ეხლა მარტო ნანახი და აქედან ვაფშე მაგარია და რავი, ვურჩევ რომ რო დებთ ხოლმე სთორებს და რაღაცებს, მოვიდეს ხალხი და უყუროს რა. ძალიან მაგარია, მოკლედ და წარმატებებს გისურვებთ. მოდის ემოციები? ძალიან მაგარი. გენაცვალე. 4-3, ავთო გოლი გინდა, თავს თუ დაიცავ გადასული ხარ. მეგობრებო, ავთო გავამხნევოთ ერთი რა. ერთი გავამხნევოთ რა. საავთო რა. დაძაბავს ავთო? წავიდა. წავიდა ავთო შეგიძლია. ავთო, წავიდა, ვნახოთ აბა რას შემოგთავაზებს. ვაუ, ეგრევე რეინბოუ, თამაშობ, შეგიძლია. რეინბოუ არ გამოვიდა, მაგრამ შეუძლია. ბრავო, ბრავო, ვაიმე, ვაიმე. ყოჩაღ, ანდრია, გილოცავ გადასვლას და ავთო, მართლა კარგი იყო ძმაო, გენაცვალე. წარმატებები უსურვოთ, ანდრია კიდე ნახევარფინალში გადავიდა და რავი, მე მაგრად ვისიამოვნე ეხა ძალიან კაი ემოციები მაჩუქეს ამ ბიჭებმა და მეგობრებო, გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი, დაეხმარეთ ასეთ პროექტს განვითარებაში. კამპ ნოუ თუ პარიზი? რომ პარიზი, კამპ ნოუ, კამპ ნოუ დაჯდა. შეტევით იწყებ? დაცვით იწყებ? შენი არჩევანია კამპ ნოუ შენ. აი, დაცვით დაიწყებს პეტრე. და ვნახოთ ბიჭები, აბა, შემდეგი მეოთხედფინალი. წავიდა, აბა, წავიდა ლუკას შეტევა, წავიდა, დრო არის. ნახოთ რა შემოგთავაზებს და პეტრემ კაი დაცვა განახორციელა. წავიდა, აბა, პეტრეს შეტევა. დრო გაქვს? ნახოთ. ბრავო! ეგრევე და ბრავო ლუკა დაუფარა ლუკამ კაი დაცვა შემოგთავაზა. ოჩახ, ლუკას შეტევა, აბა წავიდა. წავიდა. კაი გადა. ო, ვაუ! ლუკა, გაგიმართლა რა სადღაც, მაგრამ ბოლომდე თამაში ყოჩაღ. 2-1, 2-1, 2-1 პეტრეს შეტევა წავიდა. წავიდა. შორიდან! 3-1? წავიდა. თამაშობ, კარგია ყოჩაღ 3-2, 3-2. წავიდა. წავიდა. წავიდა, დრო გაქვს, ბრავო! ვაიმე! თამაშობ. არა, საიდან ძმა, მანდე და რანაირი. 4-3. პეტრე გოლი გინდა. აუცილებლად გოლი გინდა. თუ დაიცავ თავს, გადასული ხარ ნახევარფინალში. წავიდა პეტრე. დავაი, დავაი, დრო გაქვს. ნახოთ, პეტრეს გოლი უნდა და შეუძლია პეტრეს გოლის გატანა, ნამდვილად აქვს ეს შესაძლებლობა. თუ გავა დასარტყმელზე. თუ გავა, არის უკვე თამაშობ, მაგრამ ბრავო ლუკა, ბრავო და ვერ დაურტყა რა, არა უშავს პეტრე, არა უშავს, გენაცვალე ძმაო, ლუკა, გილოცავ გადასვლას. ნახევარფინალში ყოჩაღ. როდი ხარ, ღოვოჯოი. მეგობრებო, ორი მონაწილე არ გამოცხადა დღეს და ვინც იყო მათთან წყვილში, ისინი ავტომატურად გადავიდნენ ნახევარფინალში და ეხლა ითამაშებენ ნახევარფინალს ლაშა და გიო, იგივე ტორფინა, კონტენტ კრეატორია TikTok-ზე და წარმატებები ძმებო ნახევარფინალში გაგიმართლათ ეგრევე ნახევარფინალში გადმოხვედით და ნახოთ აბა რას შემოგთავაზებენ ბიჭები დღევანდელი შეჯიბრის შოდა ერთ-ერთზე ფეხბურთის ნახევარფინალები წავიდა. წავიდა ლაშა შეტევით ვიწყებთ ეგრევე, წავიდა. ტორფინა შეტევა წავიდა აბა. წავიდა, ბრავო ტორფინა და წავიდა ლაშა. ო, ფეხებს შორის უნდოდა ლაშას, ნახე რას უპირებდა. 3-0-ია, წავიდა ტორფი. წავიდა ეგრევე. ვაუ! რას აკეთებს ძმა? აიმე ჩემი. სწავლის სქილი გვაჩვენა ტორფინამ, რავი, შოდა ერთ-ერთზე ფეხბურთში პირველად იყო ესეთი ბევრი მაგარი სქილი ყოფილა, მაგრამ ასეთი ხომ ეთანხმები რომ მაგარი იყო და გოლით უნდა დაესრულებინა, მაგრამ ესეთი სქილის შემდეგ მცველი უკვე გამოეთიშა ძალიან და ვერ ჩაეთვლება ვერანაირად, გაჩერდა აბსოლუტურად შოკში იყო ლაშა. ამიტომ გამეორება შეტევის და ტორფინ გაქვს შანსი რომ ისევ გოლი გაიტანო. წავიდა. წავიდა. თამაშობ. აუხტა ბურთი, მაგრამ თამაშობ და ეო! ლაშას შეტევა, ლაშა გოლი გინდა. ლაშას გოლი უნდა და გოლს თუ გაიტან გადასული ხარ. ოუ! ტორფინამ მეკარის შემოწმება გადაწყვიტა და იქ გამახარა დგას, ძმა, შოდა ერთიერთზე ფეხბურთის მეკარე დგას, ეგრე სად არის ძმაო? აშას გოლი უნდა. აუ, ეგრევე შორიდან გადაწყვიტა და გილოცავ ძმა გადასვლას. ტორფინამ ისეთები გააკეთა, რომ გამოთიშა ეგრევე მონაწილე ტიპმა გამოთიშა რა, ძნელია ფსიქოლოგიურად მაგ დროს უკვე ჩართვა რა. შემდეგი ნახევარფინალი მაგარი ბიჭები ძალიან, ანდრია და ლუკა, მაგარი ბიჭები არიან და დარწმუნებული ვარ, რომ მაგარი შეჯიბრი წავა ეხა რა. წავიდა ანდრია და ლუკა. წავიდა ეგრევე ანდრია სწრაფად იწყებს, ყოველთვის კაი გაწევა. ვაიმე, ვაიმე. სად გაუძვრა ძმა? ლუკას შეტევა ვნახოთ ეხლა, ერთი თლოლია. ვა! საღო! ვა! ბრავო ლუკა, ბრავო. აა, 1-1, 1-1. ეს შოდა 1-1-ზე ფეხბურთია ძმა. წავიდა ანდრია. წავიდა ანდრია. ვა! საღო! ბრავო! წავიდა ლუკა. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ფეხებს შორის, მაგრამ წინ გაიქცა ძმა. 2-2. მაგარი ბიჭები არიან, კაი გასვლა იყო თამაშობ. თამაშობ. რატო ჩქარობ? აი ხა მანდ გააჩერე და შემოდი, დრო გაქვს ძმა. 3-2. 3-2 ვნახოთ. აა! ვაუ! ელასტიკო ლუკასგან. ყოჩაღ, მაგრამ 3-3? ვა, ბიჭო, ვა. 3-3. 3-3. წავიდა. 3-3. ვნახოთ ანდრია თუ გავა დასარწყმელზე. თამაშობ, არის დრო, არის დრო. და ბრავო, ბრავო, ყოჩაღ. წავიდა ლუკა. ნახოთ, ბრავო. ვაუ! აი ბრძოლა. აი თავგანწირვა შოდა 1-1-ზე ფეხბურთში. წავიდა ანდრია. დრო გაქვს ანდრია, დრო გაქვს. ეგრევე გაუწია ძმა. ეგრევე გაუწია, ბრავო! და ბრავო! ლუკა! ყოჩაღ და გილოცავ ფინალში გადასვლას ძმაო, კაი თავდაცვა იყო ანდრი. გენაცვალე, კაი ბიჭი ხარ, მაგრად მომეწონა შენი პერფორმანსი. ლეონსიო შოდა 1-1-ზე ფეხბურთში და რო გვითხრა ლეონსიო, აბა დღევანდელი შეჯიბრი როგორ მოგწონს და რას ელოდები შეჯიბრს? მაგარია, ბევრად უფრო მაგარი ვიდრე წინასთან შედარებით. წინაზე ეხა სრიალებდა თან, ხო? ხო, ეგეც სტადიონის საფარი უკეთესი არის. ხო. და ერთი ორი ეხა შეჯიბრი მაგარი მოთამაშე შხედა და ფინალში ერთ-ერთი. ორი. სხვათა შორის. კაი, ძალიან კაი მოთამაშე. მაგრამ ეხა ლუკას როგორ შეაფასებ, როგორი მებრძოლია? ეხა ეგრე არ იქნება. ლუკა ჩემთან ერთად აღნიშნავდა ფინალში ეხა რას ელოდები ეხა ფინალში? ფინალში მაინც თქვა ვიზე ვფიქრობ რომ ტორფინი მოიგებს ჩემი აზრით მაინც. არ ეწყინება ლუკას დარწმუნებული ვარ. არა, საწყენი რა არის, მაგრამ რა ვიცი, კაი ის იქნება რა, კაი ფინალი გვექნება რა. აბა საშკა რას გვეტყვის? ფინალში რა ვინ მოიგებს, რას ფიქრობ ეხა? აუ, ეგრე არ ვიცი ეხა ვინ მოიგებს, მაგრამ რა ვიცი, რა ხან ჩვენი იანია ტორფინა, ტორფინა მგონია რა. წარმატებები ორივეს, ხო, ხო. ბაზარი არაა, ძმა. დავით. დავით, აბა შენც რო გვითხრა? ძალიან ძლიერია ტორფინა, კომპაქტურად დგას ძალიან და ნახავთ. კაი, ტორფინა ძლიერია, ნახეთ ეხა ეგ შეტევაში, მაგრამ მებრძოლი ბიჭი არის ლუკას ძალიან ხო, აი ეგ ხო, აქ ხო ისიც არის, დაცვის თემაც არის. შემტევიც არის. საინტერესო ფინალი გველოდება და დავამატებ, მოდი, ერთადერთი YouTube პროექტი არის, აი სახალხო პროექტი რაც არის და იმიტომ ვარ მეც აქ, რომ ჭირდება რა ესეთ პროექტებს განვითარება და უნდა გამოიწეროთ ეხლა, ანუ იმიტომ მოვედი, რომ ეს გითხრათ. გამოიწერეთ არხი რა. გამოიწერეთ რა, ძნელია კაცო. გენაცვალე ლეონსიო და მეგობრებო, ხო, თუ მოგწონთ პროექტი, გამოიწერეთ, დაეხმარეთ განვითარებაში და რა მაგარ ფინალს ველოდები მართლა რა ძალიან რა. წავიდა აბა. შოდა 1-1-ზე ფეხბურთის ფინალი დღევანდელი შეჯიბრის ლუკა და ტორფინა, იგივე გიო. წავიდა ლუკა, იწყებს შეტევით. წავიდა ლუკა. წავიდა ლუკა. ლუკას გულშემატკივრები ყავს. ო, ლუკა ძალიან გაიგდო, ძალიან გაიგდო. წავიდა ტორფინა შეტევა. ბრავო! თამაშობ, თამაშობ, თამაშობ. თამაშობ. ნახოთ. ბრავო, ბრავო, ბრავო ტორფი. ტორფინა ჩეთით მოვიდა ძმა. წავიდა. ლუკას გულშემატკივრები ყავს. ლუკას გულშემატკივრები ყავს. ბრავო, კაი ჩვენება, ბრავო, გამოთიშა! აი ამას ვიძახდი ძმა, ამას ვიძახდი რომ ფლათ ეგრეც არ არის მეთქი რა. ყოჩაღ უკვე, ყოჩაღ 2-1, 2-1 მეგობრებო. 2-1 წავიდა ტორფი. 2-1 მეგობრებო, ძალიან მაგარი ფინალი გვაქვს დღეს. შოდა 1-1-ზე ფეხბურთში. კაი გადატარებები აქვს და ბრავო! გამახარ სააღო ძმა, გამახარ ჩაარტ. მაგარი ბურთი გააძრე იმენას აო. ბიჭო 2-2 წავიდა ლუკა. წავიდა ლუკა. 2-2. არა, ეგრე არა ძმა, არა და კაი რაღაცა უნდოდა, მაგრამ 3-2. წავიდა. წავიდა. მაინც მარტივად გადაწყვიტა და 3-3. წავიდა ლუკა. თამაშობდა. თავგანწირვა ტორფინასგან. 4-3 ტორფინ გოლი გინდა? ლუკა თავი უნდა დაიცვა. წავიდა. წავიდა ტორფინა, აუ, როგორ მიაქვს ბურთი და არ აპატიებს ამას, არ აპატიებს ამ შეცდომას. შოდა 1-1-ზე ფეხბურთში არ პატიობენ ამ შეცდომას და 4-4 გახადა ლუკამ და ნახოთ გოლი უნდა, ლუკას გოლი უნდა ძმა. 4-4-ია მეგობრებო, 4-4-ია მეგობრებო და ლუკას გოლი უნდა. ტორფინას თავდაცვა უნდა, ორივემ მაგარი პერფორმანსი შემოგვთავაზა დღეს და ვნახოთ ეპიკ მომენტი შოდა 1-1-ზე ფეხბურთში მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და წავიდა ლუკას შეტევა, აბა დრო გააქვს ლუკა. ნახოთ. ეპიკ მომენტი! ეპიკ მომენტი! ეპიკ მომენტი თამაშობ! არის დრო. უაუ! და მიულოცოთ ტორფინას გამარჯვება. კაი დაცვა შემოგთავაზა, გილოცავ ძმაო. გილოცავ. დამსახურებულ და ლუკას კიდე ყოჩაღ. მართლა მაგრად წარმოაჩინა თავი და წარმატებები ძმაო. საღო ძმაო. საოცარი ემოციები მივიღე დღეს, მართლაც დაუვიწყარი შეჯიბრი იყო და დღევანდელი შეჯიბრის გამარჯვებული შოდა 1-1-ზე ფეხბურთში ტორფინა იგივე გიო, მიულოცოთ მეგობრებო. დამსახურებული საოცარი სქილებით გოლები ტორფი გილოცავ ძმაო გამარჯვებას და დღევანდელ გამარჯვებულს დააჯილდოვებს სპორტული მაღაზია თოქ სპორტი, რისთვისაც მადლობას ვუქნით თოქ სპორტს 150 ლარიანი ვაუჩერი თოქ სპორტისგან. ტორფი 150 ლარიანი ვაუჩერი ძმაო შენ და გენაცვალე მაგარი იყო ყოჩაღ. გითხარი ორი ოდეს იცი? არა, კამერასთან ზოგადად დაძაბული ვარ. მითხარი შენი ემოციები. შენი ემოციები. გამიხარდა, არ ველოდებოდი სიმართლე რო გითხრათ გამარჯვებას. თავიდან აი ეს ეგრევე ნახევარფინალში რომ მოხვდი, სიმართლე რო გითხრათ არ გამიხარდა. ხო, ეგეთი ის. იმიტომ რომ გითხარი კიდევ წეღან. კი, მაგრამ ნუ წესებია რა. ხო. დიდი მადლობა მოკლედ და წარმატებებს გისურვებ შენს პროექტში რა. გენაცვალე. მაგარი პროექტი. წარმატებები და ლუკა მეორე ადგილოსანი. გენაცვალე ძმაო. ყოჩაღ, მართლა მაგრად წარმოაჩინე თავი და პოზიცია გამახსენე შენი? მე ვარ შუა ნახევარმცველი. შუა ნახევარმცველი, მშვენიერი და შენი ემოციები გაგვიზიარე დღევანდელი შეჯიბრის. ძალიან ვისიამოვნე, მადლობა მოგითხრათ ამ ყველაფერს რო ვაკეთებთ და ანვითარებთ ამ სფეროს და წარმატებები თქვენ არხს და თქვენ. გენაცვალე ძმაო, გელოდები კიდევ ერთხელ, არა ერთხელ კიდევ გელოდები შოდა 1-1-ზე ფეხბურთში. მოკლედ მეგობრებო, მართლა ძალიან მაგარი შეჯიბრი გამოვიდა. გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი, უბრალოდ გამოიწერეთ, დაეხმარეთ პროექტის განვითარებაში. აბა დროებით გენაცვალეთ ყველას.